ბათუმში სტრიტ-არტ ფესტივალის ფარგლებში მოხატული კედლები დააზიანეს ქუჩის მხატვრების მიერ შესრულებული ნახატების უმრავლესობაზე სხვადასხვა შინაარსის წარწერებია გადაწერილი ან გადახატული. ბათუმელები ნახატების დაზიანების ფაქტს ახალგაზრდების არასათანადო აღზრდას უკავშირებენ. დაზიანების შესახებ გულისკვილს გამოთქვამენ თავად სტრიტ-არტ ფესტივალის ორგანიზატორებიც. ფაქტს ისინი ფაქტ საზოგადოებაში სილამაზის აღქმის უნარობით და თვითშეგნების ნაკლებობით ხსნიან. მირანდა ჩარკვიანი მიიჩნევს, რომ ადამიანები, რომლებიც მსგავს ქმედებებს ჩაედიან, ამით საკუთარი შესაძლებლობის ერთგვარ წარმოჩენას ცდილობენ. ფესტივალის ორგანიზატორი ყველა იმ ადამიანს, ვინც აღნიშნულ ნახატებზე გადაწერითაა დაკავებული, თანამშრომლობას სთავაზობს. სტრიტ-არტ ფესტივალისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 60,000 ლარი დაიხარჯა. ეს რო დაახატეს, ძალიან ლამაზი იყო, ანუ გამოვლელები იდგა და სურათებს უღებდა და მეც კიდე გადაუღე ჩემს ბიჭს მაკედელზე სურათები. გამოვლელი ყველა ათვალიერებდა და დღეს ეხა შევამჩნიე, რომ გადაჯღაბნილებია და ძალიან ცუდია. ძალიან კარგია და ეს არის მხატვრობის გამოხატვა. საერთოდ არ მომწონს, რომ ადამიანი რაღაცას აზიანებს და ეს ხდება ძალიან ხშირად. აღზრდის ის არის პრობლემა. ადამიანი უნდა იზრდებოდეს ოჯახში, ოჯახიდან და რო გამოდის გარდა კედლის გარდა, მეგერ ქუჩას აზიანებენ და გაკეთებულს აზიანებენ სილამაზეს. სამწუხაროდ ამ ახალგაზრდებმა ვერ გაარჩიეს ეთყობა ლამაზი კედელი ულამაზო კედელისაგან. თქვათ, არ იციან რაცა ესთეტურის დაფასება არ უსწავლიათ. Ну, ეს პრინციპში ვერ ვიტყვით, რომ სრულად მათი ბრალია, ეს ალბათ იმ გარემოს ბრალია, სადაც ისინი ყალიბდებიან. კარგი გამოსავალია თუ იმ ბავშვებს, რომლებიც ამ დაინტერესებული არიან და უბრალოდ არ იციან ეს როგორ გააკეთონ და აი ამ არცოდნაში აზიანებენ კარგად გაკეთებულს, თავაზობთ კიდევ ერთხელ თანამშრომლობას. მოვიდნენ ჩვენთან და ერთად გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი ლამაზი კედელი.